მოგესალმებით, დღეს არის მნიშვნელოვანი დღე, დღეს ხელისუფლებას აქვს კიდევ ერთი შანსი, რომ გადადგას ქმედითი ნაბიჯი იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებას. ეს ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ დღეს ივანიშვილმა უარი უნდა თქვას სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში ჩარევაზე, რაც ავტომატურად გულისხმობს ნიკა გვარამიას თავისუფლებას. Ის გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული საქალაქო სასამართლოს მიერ, არ არსებობს ორი აზრი ნორმალურად მოაზროვნე ადამიანისთვის, რომ ეს იყო თავიდან ბოლომდე პოლიტიკური გადაწყვეტილება და ის ბრალი, რომელიც წარდგენილი იყო და შემდგენ უკვე პატიმრობა შეეფარდა ნიკა გვარამიას, ეს იყო თავიდან ბოლომდე პოლიტიკური მოტივით და ერთ-ერთი მთავარი ოპოზიციური არხის და მთავარი მასთან მებრძოლი, ქვეყნის თავისუფლებისთვის მებრძოლი და ქვეყნის დემოკრატიისთვის მებრძოლი ადამიანის ჩამოშორება. სწორედ ამიტომ ის რომ 12 პუნქტიანი გეგმა შესრულდეს, სწორედ მთავარი ხაზი გადის ნიკა გვარამიას და მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებაზე. შავი თეთრზე წერია ერთ-ერთ მთავარ პუნქტად, რომ ქვეყანას არ უნდა ჰყავდეს პოლიტიკური პატიმრები და ეს გადაწყვეტილება თავიდან ბოლომდე შესასრულებელია. არა ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების, რომელიც თავიდან ბოლომდე მორჩილებაშია ბიძინა ივანიშვილთან. ბიძინა ივანიშვილის, რომელმაც ყველაზე კარგად იცის ამ გადაწყვეტილებების არ მიღების შემთხვევაში რაელის მას. ის პროცესი, რომელიც დაწყებულია მის გარემოცვასთან დაკავშირებით და ეს არის სანქციების დაწესება და ის პროცესი, რომელიც დაწყებულია მასთან დაკავშირებით და მიმდინარეობს ფაქტიურად დასანქცირებულია ძალიან ბევრ პროცესში, არის გაგრძელებადი და არის დასრულებადი იმით, რომ ივანიშვილი დარჩება ერთ ჩვეულებრივ ისეთ მოქალაქედ, რომელიც როგორიც არის ძალიან ბევრი ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ადამიანი. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ივანიშვილს, მოუწოდებთ ხელისუფლებას, არ მისცეთ თქვენ თავს იმის უფლება, რომ ჩაერიოთ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში, რომელიც ავტომატურად გამოიწვევს ნიკა გვარამიას თავისუფლებას. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ქმედებას, ჩვენ დღეს არ ვაპირებთ მონაწილეობა მივიღოთ დღევანდელ საპარლამენტო სხდომაში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ყველა წევრი შევიკრიბებით სასამართლო დარბაზში და იქ დაველოდებით იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მათ უნდა გადაწყვიტოს ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი ბედი, ჩვენ გავხდებით თუ არა ცივილიზებული ევროპის ნაწილი. იცით რა არის, მე ჩემ პოზიციას არ მინდა რომ ვაშაძის განცხადებებზე ხა კომენტარები ვაკეთო. მე შემიძლია გითხრათ ჩემი პოზიცია, ჩვენი პოზიცია. ყველაზე მარტივი პროტესტი რაც შეიძლება აი ამ წუთასვე გამოხატოს ყველა ოპოზიციონერმა, პარლამენტის წევრმა, ეს არის პარლამენტის დატოვება. მთავარი არის ამ დატოვების შემდეგ რას ვაკეთებ და რა იქნება შემდგომი ნაბიჯები. ამიტომ სპეკულირება, აპელირება იმით, რომ აი პარლამენტის დატოვება, პარლამენტი უნდა დატოვოთ და მოგვიწოდებენ ისეთი ადამიანები, რომლებიც თავიდან ბოლომდე მორჩილებაში იყვნენ გუშინ ივანიშვილთან და სწორედ მათ გადაწყვეტილებებზე იყო დამოკიდებული ქვეყანაში დემოკრატია იარსებებდა თუ არ იარსებებდა, მოაშადეს ამ გულისხმობ ამაში, რა თქმა უნდა, ვინც მოგვიწოდებს იმ ადამიანებს გულისხმობ, ძალიან ბევრი ადამიანი, რა ვიცი, მათი გადაწყვეტილებები უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა თავის დროზე. რაც შეეხება ახლა ვაშაძის განცხადებას, ყველა ოპოზიციურ ფლანგის წარმომადგენელს, რომელიც არის პარლამენტში წარმოდგენილი, აქვს საკუთარი გადაწყვეტილების მიღების უფლება. რაც შეეხება ჩვენ პოზიციას, ჩვენ არასდროს არ ყოფილვართ სკამებზე გამოკიდებული ადამიანები. ჩვენთვის დღეს მთავარი არის ის ბრძოლა, რომელიც ბრძოლაც ამ ქვეყანაში ივანიშვილის დამარცხებით დასრულდება და ამისთვის ამ კონკრეტულ სიტუაციაში პარლამენტის ტრიბუნა იქნება საჭირო, ქუჩა იქნება საჭირო, ყველა ტრიბუნას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ დამარცხდეს ოლიგარქიული მართველობა ქვეყანაში და ქვეყანაში დაისადგუროს დემოკრატია და თავისუფლება. კიდე
ჩვენ რას დავაპირებთ ნაციონალურ მოძრაობას, ეს იქნება ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება. რაც შეეხება მოწოდებებს, ყველა მოწოდებები აკეთოს საკუთარი პარტიის, საკუთარი თავის მიმართ, ჩვენ გადაწყვეტილებას გაიგებთ, როცა იქნება საჭირო. ჩვენ ყველა ქმედებისთვის საჭირო ვართ, რაც ამ ქვეყანაში დემოკრატიას დაასადგურებს და ივანიშვილის დასრულებას შეუწყობს ხელს. Მე ვფიქრობ, რომ დღეს იმდენად მნიშვნელოვანი ეტაპის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა. ეს არის 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება, რომელიც გულისხმობს ჩვენი სახელმწიფოს სრულუფლებიან წევრობას ცივილიზებულ სამყაროში და ეს არის ევროპის ნაწილი რომ გავხდეთ. ამისთვის ვფიქრობთ, რომ ყველა ტრიბუნაა გამოსაყენებელი დღეს. თუნდაც საკანონმდებლო საქმიანობაში, თუნდაც ძალიან ბევრ საქმეში, რომელთაც ჩვენ, ასევე ჩვენი კონტაქტებით აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ყველაფერი მოსალოდნელია, თუმცა ყველაფერ მოსალოდნელს თან უნდა ახდეს კონკრეტული შემდგომი ნაბიჯი, რომელიც კიდევ ვიმეორებ, ივანიშვილის მართველობას დაასრულებს. ბოდიში რა უნდა წავიდე, რა. ეს გადის პირველმოსფეთე იქნება ყველა კანონპროექტში მინუსი გამოვიდა. რატომ და ხელისუფლება მაქსიმუმს აკეთებს იმისთვის, რომ მიიღოს ისეთი კანონი და შემოიტანოს ისეთი კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ, სადაც არც იმას გამოურიცხავთ, რომ ყველა შეიძლება მოუნდეთ და გვერდზე ჩხილებში ჩაწერონ, არ ეხება ბიძინა ივანიშვილს. ეს იმისთვის არის გაკეთებული, იმისთვის აკეთებენ, რომ ყველას შეეხოს და შეახონ, ოღონდ არ შეეხოს ივანიშვილს, მაგრამ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა და ამაზე არაერთი განცხადება გაკეთებული, ამაზე რეზოლუციებია მიღებული ევროპარლამენტში, რომ ქვეყანაში თავალი ორიგარქი არის ერთადერთი ადამიანი, ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც უზურპირებული აქვს სრულად ხელისუფლება და ყველა გადაწყვეტილებებს იღებს არა ხელისუფლება და რომელიმე მათ წარმომადგენელი, არამედ პირადად ივანიშვილი. დიდი მადლობა. კარგად იყო. საერთო თავი გაუშვოთ რა. მოგესალმებით, დღეს არის მნიშვნელოვანი დღე. დღეს ხელისუფლებას აქვს კიდევ ერთი შანსი, რომ გადადგას ქმედითი ნაბიჯი იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებას. ეს ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ დღეს ივანიშვილმა უარი უნდა თქვას სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში ჩარევაზე, რაც ავტომატურად გულისხმობს ნიკა გვარამიას თავისუფლებას. ის გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული საქალაქო სასამართლოს მიერ, არ არსებობს ორი აზრი ნორმალურად მოაზროვნე ადამიანისთვის, რომ ეს იყო თავიდან ბოლომდე პოლიტიკური გადაწყვეტილება და ის ბრალი, რომელიც წარდგენილი იყო და შემდგენ უკვე პატიმრობა შეეფარდა ნიკა გვარამიას, ეს იყო თავიდან ბოლომდე პოლიტიკური მოტივით და ერთ-ერთი მთავარი ოპოზიციური არხის და მთავარი მასთან მებრძოლი, ქვეყნის თავისუფლებისთვის მებრძოლი და ქვეყნის დემოკრატიისთვის მებრძოლი ადამიანის ჩამოშორება. სწორედ ამიტომ ის რომ 12 პუნქტიანი გეგმა შესრულდეს, სწორედ მთავარი ხაზი გადის ნიკა გვარამიას და მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებაზე. შავით თეთრზე წერია ერთ-ერთ მთავარ პუნქტად, რომ ქვეყანას არ უნდა ჰყავდეს პოლიტიკური პატიმრები და ეს გადაწყვეტილება თავიდან ბოლომდე შესასრულებელია. არა ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ხელისუფლების, რომელიც თავიდან ბოლომდე მორჩილებაშია ბიძინა ივანიშვილთან. ბიძინა ივანიშვილის, რომელმაც ყველაზე კარგად იცის ამ გადაწყვეტილებების არ მიღების შემთხვევაში რაელის მას. ის პროცესი, რომელიც დაწყებულია მის გარემოცვასთან დაკავშირებით და ეს არის სანქციების დაწესება, და ის პროცესი, რომელიც დაწყებულია მასთან დაკავშირებით და მიმდინარეობს ფაქტიურად დასანქცირებულია ძალიან ბევრ პროცესში,
არის გაგრძელებადი და არის დასრულებადი იმით, რომ ივანიშვილი დარჩება ერთ ჩვეულებრივ ისეთ მოქალაქედ, რომელიც როგორიც არის ძალიან ბევრი ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ადამიანი. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ივანიშვილს, მოუწოდებთ ხელისუფლებას, არ მისცეთ თქვენ თავს იმის უფლება, რომ ჩაერიოთ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში, რომელიც ავტომატურად გამოიწვევს ნიკა გვარამიას თავისუფლებას. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ქმედებას, ჩვენ დღეს არ ვაპირებთ მონაწილეობა მივიღოთ დღევანდელ საპარლამენტო სხდომაში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ყველა წევრი შევიკრიბებით სასამართლო დარბაზში და იქ დაველოდებით იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მათ უნდა გადაწყვიტოს ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი ბედი, ჩვენ გავხდებით თუ არა ცივილიზებული ევროპის ნაწილი. იცით რა არის, მე ჩემ პოზიციას არ მინდა რომ ვაშაძის განცხადებებზე ხა კომენტარები ვაკეთო. მე შემიძლია გითხრა ჩემი პოზიცია, ჩვენი პოზიცია. ყველაზე მარტივი პროტესტი რაც შეიძლება აი ამ წუთასვე გამოხატოს ყველა ოპოზიციონერმა, პარლამენტის წევრმა, ეს არის პარლამენტის დატოვება. თავარი არის ამ დატოვების შემდეგ რას ვაკეთებთ და რა იქნება შემდგომი ნაბიჯები. ამიტომ სპეკულირება, აპირირება იმით, რომ აი პარლამენტის დატოვება, პარლამენტი უნდა დატოვოთ და მოგვიწოდებენ ისეთი ადამიანები, რომლებიც თავიდან ბოლომდე მორჩილებაში იყვნენ გუშინ ივანიშვილთან და სწორედ მათ გადაწყვეტილებებზე იყო დამოკიდებული ქვეყანაში დემოკრატია იარსებებდა თუ არ იარსებებდა, მაშასაც არ გულისხმობ მამაში, რა თქმა უნდა, ვინც მოგვიწოდებს იმ ადამიანებს გულისხმობ, ძალიან ბევრი ადამიანი, რა ვიცი, მათი გადაწყვეტილებები უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა თავის დროზე. რაც შეეხება ახლა ვაშაძის განცხადებას, ყველა ოპოზიციურ ფლანგის წარმომადგენელს, რომელიც არის პარლამენტში წარმოდგენილი, აქვს საკუთარი გადაწყვეტილების მიღების უფლება. რაც შეეხება ჩვენ პოზიციას, ჩვენ არასდროს არ ყოფილვართ სკამებზე გამოკიდებული ადამიანები. ჩვენთვის დღეს მთავარი არის ის ბრძოლა, რომელიც ბრძოლაც ამ ქვეყანაში ივანიშვილის დამარცხებით დასრულდება და ამისთვის ამ კონკრეტულ სიტუაციაში პარლამენტის ტრიბუნა იქნება საჭირო, ქუჩა იქნება საჭირო, ყველა ტრიბუნას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ დამარცხდეს ოლიგარქიული მართველობა ქვეყანაში და ქვეყანაში დაისადგუროს დემოკრატია და თავისუფლება. ჩვენ რას დავაკეთებთ? ეს იქნება ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება. რაც შეეხება მოწოდებებს, ყველა მოწოდებები აკეთოს საკუთარი პარტიის, საკუთარი თავის მიმართ. ჩვენ გადაწყვეტილებას გაიგებთ, როცა იქნება საჭირო. ჩვენ ყველა ქმედებისთვის საჭირო ვართ, რაც ამ ქვეყანაში დემოკრატიას დაასადგურებს და ივანიშვილის დასრულებას შეუწყობს ხელს. მე ვფიქრობ, რომ დღეს იმდენად მნიშვნელოვანი ეტაპის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა. ეს არის 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება, რომელიც გულისხმობს ჩვენი სახელმწიფოს სრულუფლებიან წევრობას ცივილიზებულ სამყაროში და ეს არის ევროპის ნაწილი, რომ გავხდეთ. ამისთვის ვფიქრობ, რომ ყველა ტრიბუნაა გამოსაყენებელი დღეს. თუნდაც საკანონმდებლო საქმიანობაში, თუნდაც ძალიან ბევრ საქმეში, რომელთაც ჩვენ ასევე ჩვენი კონტაქტებით აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ყველაფერი მოსალოდნელია, თუმცა ყველაფერ მოსალოდნელს თან უნდა ახდეს კონკრეტული შემდგომი ნაბიჯი, რომელიც კიდევ ვიმეორებ ივანიშვილის მართველობას დაასრულებს.